იდეალურად გადანაწილებული 65 კვადრატული მეტრი მინდა წარმოგიდგინოთ დღეს. შენი სახლი უნივერსიტეტის ქუჩაზე კომპლექსში. პირველ რიგში აღვნიშნავ იმ დეტალებს, რაც მე ამ სახლში ძალიან მომწონს, ეს არის არასტანდარტული ჭერი. ჭერი არის ძალიან მაღალი და სივრცე 65 კვადრატული მეტრის ნაცვლად მგონია რომ არის 100. ჭაღზე გავამახვილებდი ყურადღებას, არაჩვეულებრივი ჭაღია და ბინა არის ძალიან ნათელი. აქედან გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გავიდეთ აივანზე, სხვათა შორის მეორე ოთახიდანაც, ასევე საძინებლიდანაც გავდივართ აივანზე და გვაქვს ორი სრულფასოვანი საძინებელი. აღვნიშნავ იმას, რომ კარი არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინტერიერში და ზოგადად მის ხარისხს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ნახეთ, უბრალოდ მექანიზმს შეხედეთ, ნამდვილად გამორჩეულია. ასევე ვიტყვი იმას, რომ იატაკის დონე არის ყველგან ერთნაირი. არსად არ გვხვდება გადაბმები და ესეც საკმაოდ დიდ როლს თამაშობს. ეს არის უკვე მეორე საძინებელის ოთახი. ეს არის შემოსასვლელი სივრცე, აქეთ კი გვაქვს სველი წერტილი. დეტალურ ვიდეოსაც თქვენ აუცილებლად ნახავთ ჩემ გვერდზე და შეგიძლიათ ესტუმროთ. ეხლა კი არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა და მომწერეთ პირად შეტყობინებებში. თუ ეძებთ ახალ ბინას, ახალ კომპლექსში, პრემიუმ და პრესტიჟულ ადგილზე, უნივერსიტეტის ქუჩაზე, ეს ბინა აუცილებლად უნდა ნახოთ. დროებით.